არსებობს რამდენიმე ყველაზე ეფექტური გზა საკრედიტო პროფილისა და ქულის გასაუმჯობესებლად. პირველი, დროულად გადაიხადე სესხის შენატანები. მეორე, აკონტროლე კრედიტების მოხმარების სიხშირე და ეცადე ხანგრძლივად არ ისარგებლო საკრედიტო ბარათის სრული ლიმიტით. მესამე, სესხზე განაცხადი შეავსე მხოლოდ მაშინ, როცა ნამდვილად გჭირდება. მეოთხე, აკონტროლე შენი საკრედიტო ისტორია. საკრედიტო შავი სია არ არსებობს. ბანკები და სხვა საფინანსო ინსტიტუტები სესხის დამტკიცების გადაწყვეტილების მიღებისას ამოწმებენ შენს საკრედიტო რეპორტს, მაგრამ საკრედიტო მონაცემთა ბიურო არ ზემოქმედებს მსგავს გადაწყვეტილებებზე და სია, რომელიც ხელს შეუშლიდა მოქალაქეებს სესხის აღებაში, არ არსებობს. შენს საკრედიტო რეპორტში მოცემულია ინფორმაცია, რომელსაც საკრედიტო ორგანიზაციები კრედიტ ინფო საქართველოს აწვდიან. რეპორტში ჩანს ჯარიმები და ვადაგადაცილებული სესხები, რასაც საკრედიტო ორგანიზაციები განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევენ.